მინდა რომ ვიცოცხლო ჩემი შვილებისთვის. თქვენი დახმარებით, ყველას დახმარებით. სასწაულად გადავრჩი. მძიმე ჭრილობა, მძიმე ოპერაცია მქონდა. ყოველ დღე მჭირდება ძვირადღირებული მედიკამენტები. ანუ მაგის საშუალება ნამდვილად არა გვაქვს, რომ შევიძინო. კატასტროფულ მდგომარეობაში აღმოვჩნდით, ნუ რა თქმა უნდა, ფინანსურად უკვე აღარ მაქვს ლაპარაკი, ნოლზე დავედით და ერთადერთი სახლი, რომელიც რაიონში გვაქვს, ისიც იპოთეკაში გვაქვს დაიპოთეკებული, რომ ამ ერთი წლის განმავლობაში დედისთვის ყველა ის მედიკამენტი, რაც გვჭირდება, ჩვენ შეგვეძინა. ჩვენ ფაქტობრივად სესხით ერთი წელი შევუნარჩუნეთ დედას სიცოცხლე. ვისაც რა შეუძლია, მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის თითოეული ლარი. მნიშვნელოვანი არის. 66 წლის ქალს აგრესიული კიბო აქვს. მძიმედ დაავადებული მაყვალას მდგომარეობა დღითი დღე მძიმდება. ის უკვე თითქმის ვეღარ დგება. მძიმე ოპერაციის შემდეგ სიმსივნე კვლავ აგრძელებს ზრდას. მეტასტაზები, მუდმივი ტემპერატურა, უძლიერესი სისუსტე, ტკივილი. ქიმიოთერაპიას სახელმწიფო აფინანსებს, მაგრამ წამლებს და ანალიზებს არა. მათ გარეშე კი სიმსივნე ძალიან სწრაფად გაიმარჯვებს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით..